წინასაარჩევნო ქცევის დეკლარაციის ავტორი მართველი პარტია საკუთარ წესებს არღვევს და ისევ კონკურენტი პარტიის წინასაარჩევნო კამპანიის ჩაშლის მცდელობითაა დაკავებული. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს დღეს სვანეთში ნაციონალებმა აქტივისტები დაახვედრეს. ინციდენტები მოხდა ხაიშსა და ბეჩოს თემში, თუმცა ამჯერად საქმე ქვების როლამდე არ მისულა. ერთგან რამდენიმე ადამიანი სააკაშვილის სახელს სკანდირებდა, მეორეგან კი სკოლის დირექტორი იყო აგრესიული. სვანეთში ასულმა ქართული ოცნების ლიდერმა დღეს მესტიაში კოალიციის ოფისი გახსნა. მოსახლეობასთან შეხვედრები გაიმართა ჭუბერისა და ლატალის თემებშიც. მოსახლეობასთან შეხვედრა კოალიციის ლიდერს თავდაპირველად პარტიის ახლად გახსნილ ოფისში ჰქონდა დაგეგმილი, თუმცა ხალხის სიმრავლის გამო ამ მრჩეველს მესტიის ცენტრში შეხვდა. ამ რეგიონებში აუცილებელი იქნება დამატებითი ტრანსფერი, დამატებითი გადმოცემა ცენტრიდან და გასავარია ეს გაკეთება არა ისე როგორც კეთდება დღეს მსგავსად იმისა, რომ რომელიმე ჩინოვნიკი თუ რამეს გასცემს, ისე ამადის საკუთარ ხალხს თითქოს საკუთარი ჯიბიდან იღებდეს. ეს მოხდება მხოლოდ დახუძნება კანონის სახით და არა ვინმე ჩინოვნიკის გადაწყვეტილებით. ივანიშვილის ხალხთან შეხვედრის პარალელურად მესტიაში მოქალაქეების ჯგუფი გამოჩნდა, რომლებიც შეხვედრის ჩაშლას ცდილობდნენ. ფეხით ვარ მოსული ზუგდიდიდან. ხო, მიშო, ხო, ფეხი. რამე კომისიები რა კონკრეტულად? ხო. რა, ცეგვავენ ბავშვი. ბატონო? ცეგვავენ ბავშვი. ბავშვები ცეგვავენ და ამასთან. და რამდენი მარშრუტი? რამდენი სამაშტომი გროვდება? ამ მარშრუტი და ახლა ფეხი გამოვიდა. ბატონო? საყრიდან გამოვედი ფეხი, რა თქმინდოდა მარშრუტი. მიკროავტობუსები, აი ძალიან ბევრი მიკროავტობუსი და ეს ფერა მოგვიდა. არა, ვაქირავ. სააკაშვილი ისეთ შეშინებული არ იცის თავის სამგახოსე. აი ეს არის მისი იდეოლოგია, რომ ამოიყვანოს მეორე ნაწილი ქართველებისა ჩვენ დაგვიბინისპიროს. ინციდენტების გარეშე არ ჩაულია შეხვედრებს ხაიშსა და ბეჩოში, სადაც სკოლის დირექტორმა კოალიციის ლიდერებს შეხვედრის გაგრძელების საშუალება არ მისცა. და თქვენი შეკითხვა მესად ვიყავი ამ დროს? მაშინ, აი დღესაც რასაც დაბოლოთ, რა თქვა, ხო გავიგოს ახლა რა გასკვირდები დღეს? აი დღეს რა გასკვირდები, მაშინ სად ვიყავი? არა, აი იმ დროს სად იყო ეს ურთიერთობები და რატომ თქვენი პოზიცია არ დააფიქსირეთ მაშინ? რატომ? ეს არის გამგეობის დაკვეთილი, ის რა ქვია, რომ ხაიშელები არ გამოვიდა, ხალხი არ მოსულიყო, მაგრამ დაინახეთ რომ ხალხი მოვიდა. ეს შეკვეთილია ყველაფერი. გამგეობა მას კურირებს, არა მარტო გამგეობა. ეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი მესტიის კიდევ რამდენიმე სოფელს ესტუმრა და ადგილობრივი სიწმინდეებიც მოილოცა. გავიგონოთ ხმა ერისა და ხმა ფერისა და ხმა ღვთისა ქრისტეს, თუ საით მივდივართ ჩვენ, რამსად მიგვიყვანა და მომავალში რასად მიგვიყვანს. ჩვენი პრობლემა არის ერთადერთი ეს, რომ ახალგაზრდები ვაბარებთ, არ ვიცით სან მოხდებით, გადასახადი უამრავი არის, ოჯახებს არ აქვს იმის საშუალება, რომ უბრალოდ აბიტურიენტებს გადაუხადონ. ბიძინა ივანიშვილმა ხალხთან შეხვედრები მესტიაში დაასრულა, ხოლო ის ადამიანები, ვინც დღეს მთელი დღის განმავლობაში ამ შეხვედრების ჩაშლას ცდილობდნენ, დღის ბოლოს მესტიის ერთ-ერთ რესტორანში შეიკრიბნენ. ნათია, ბიძინა ივანიშვილი დღეს მესტიაში რჩება. შეიძლება ითქვას, რომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის პირველი დღე მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლებში შეხვედრები დასრულებულია. უკვე ხვალ ბიძინა ივანიშვილი შეხვედრას გამართავს უბრალოდ სოფელ კალაში, მოილოცავს ერთ-ერთ წმინდა ადგილს და ის დაესწრება კვირიკობის დღესასწაულს. ამით კი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ვიზიტი, ერთგვარი ვიზიტი